ცნობა, რომ ბათუმს ერქვა პორტო-ფრანკო. პორტო-ფრანკო თავისუფალ პორტს ნიშნავს. საქონლის იმპორტზე გადასახადებისგან თავისუფალი ეკონომიკური ზონა ბერლინის საზავო კონფერენციის გადაწყვეტილებით 1878 წლიდან მოქმედებდა ბათუმში დაახლოებით 2000 ჰექტარზე. იმის გამო, რომ თავისუფალი ზონა სამხედრო ნაგებობების მშენებლობას კრძალავდა, რუსეთი კი ბათუმს უმნიშვნელოვანი სტრატეგიულ ობიექტად განიხილავდა 1896 წლის 27 ივნის რუსეთის იმპერატორმა პორტო-ფრანკო ცალმხრივად გააუქმა. შეცნომა ფრანგების ეკლესია. ყოფილი კათოლიკური და დღევანდელი საკათედრო ეკლესია სტეფანე ზუბალაშვილის აშენებულია და ფრანგებთან საერთო არ აქვს. კათოლიციზმის ფრანგებთან იდენტიფიცირება საქართველოში საფრანგეთის კათოლიკურ მისიებს და ქართული დიპლომატიის ლუდოვიკოების კარზე ვიზიტებს უნდა მივაწეროთ. შეცდომა, რომ ბათუმს ქალაქის სტატუსი მიენიჭა 1878 წელს. ბათუმის ქალაქად გამოცხადებას ხშირად ურევენ საქართველოს შემადგენლობაში მისი დაბრუნების თარიღში. ბათუმი საქართველოს შემადგენლობაში 1878 წლის 25 აგვისტოს დაბრუნდა. ქალაქის სტატუსი კი 1888 წლის 28 აპრილს მიენიჭა. შეცდომა ნურიგელის ტბა. ტბას სახელი ოსმალურ პერიოდში დაერქვა. იმ დროს ბათუმი 4 საპოლიციო უბნად იყო დაყოფილი: აზიზი, ახმედი, მუფტიე და ნურიე. ტბა ნურიეს უბანს ეკუთვნოდა. გოლ თურქულად ტბას ნიშნავს. შესაბამისად სწორი არის ნურის ტბა და არა ნურიგელის ტბა, რაც ნურის ტბის ტბა გამოდის. შეცდომა იუნკრების საფლავი. თურქეთთან ომში დაღუპული 94 მებრძოლიდან 50 1921 წლის 23 მარტს დაკრძალეს მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინ დღევანდელ თავისუფლების მოედანზე. იუნკერს უწოდებდნენ სამხედრო სასწავლებლის კურსანტს. დაღუპულებს შორის არის მენშევიკი, ბოლშევიკი, უპარტიო მოხალისე, მეცნიერი, მაგრამ დღემდე დადგენილი 27 სახელი და გვარი არცერთ იუნკერს არ ეკუთვნის.